გოგოებმა მოიყვანეს ამ მაღაზიაში, არა და მე არ მევასება ეგ სასუვენირო მაღაზიები, მაგრამ მაინც აქ ვარ მე. I love this one. Such a nice cover. Pika. Მივდივართ ავის დასალევად და რაღაცეების საჭმელად კიდე. Ой, აქ შემოვიდნენ, თუ სულ შემოვიდნენ. Мне там карге гогоები. But I'm going to try from yours. Because I'm going to try yours as well. Talk, Nella. Sharing is caring. Go ahead. Кушкебо мეგობრებო ნახეთ ლამაზი სტოკჰოლმი, ლამაზი სტოკჰოლმი. როგორ მინდა რომ აქ ცოტა ხანი ვიცხოვრო მაინც. ეხლა ჩვენ ვართ აი ამ ადგილას გოგოშკებთან ერთად. კიდე ერთი ჩვენი მეგობარი შევაგვიერთა და ვიზივართ ეხლა სვავთ გემრიელ რაღაცებს და გიახლოვთ. ხოდა ცოტა დროს გავატარებთ ერთად და მე წავალთ ამ მუზეუმში, ფოტოგრაფისკა მუზეუმში. Пи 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 пи. Там Александра Манайт. And then you know, I've never seen your kids. Yeah. Ერთი მაინტერესებს აქ რა ხდება შიგნით. აი მე რა საყალობა. ძალიან საყალობა. მიცი შიგნით უცებ შევიდა. მეგობრები კი მელოდებია, მაგრამ უნდა შევიდე მალე. ხახნა ძალიან საყვარლობა რა ნახე ფერები იმი ვენი I like his hat. მეგობრებო გამარჯობა, ახლა უკვე საღამოა სტოკჰოლმში, ძალიან დაღლილები ვართ, მაგრამ ჩვენ შევედით ერთ ბარში, შემთხვევით ვიპოვ ეგ ბარი და უბრალოდ ძალიან საყვარელი რესტორანია და უნდა გაჩვენოთ ახლა. ესეთი კარგი ადგილია, მოიცა რო იცოდე რა ადგილია იმ დროს, ძალიან მაგრამ მოგვიწონა. აი ესე ქვია ამ ადგილს. ნახე რა ლამაზია ყველაფერი. აი The name of this place? Casa of Stones. Yes, this is like the Romanian concept. Mm-hmm. Like the brewery is called Brum Brum Pigeri. So this is the, like the restaurant name and so on. We are like from under. So, I don't know if he's gonna take it. Thank you. Halkno, what is the lamazi toilet? მეგობრებო, იმედია ჩემი ისმის. მოკლედ ძალიან ბოდიში თრო ცოტა გადავიღე დღეს. იმიტომ ჯერ ერთი ჩემს მეგობრებს სულ ბლინ კაფეში უნდა დაჯდომა და დღეს ცოტა ვიარე ჩვენ. მეგობრებო, ნახეთ რა ლამაზი შენობებია. ლამაზესი. მე როგორი მომწონს მე აქ ცხოვრება მინდა რა.